ჩემი ბედნიერება რო არ გაგიზიაროთ, არ შემიძლია. ალბათ ყველამ იცით, ვინც ნახეთ ვიდეო, სადაც ვამბობ, რომ ბათუმის სახლი გავყიდეთ, როგორ იწყდებოდა გული, მაგრამ ის ვთქვი, რომ ეს იქნებოდა რაღაც ახლის დასაწყისი და ეს არის ჩვენი სიახლე. და 2025 წელს, წლის დასასრულს, ან შეიძლება უფრო მალეც შევხვდეთ ჩვენს ახალ სახლში. აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ თბილისში რომ სახლი გვაქვს, არის ერთი არაჩვეულებრივი ადამიანის დამსახურება, რომელმაც ის სახლი გვაჩუქა ბათუმში. რამაზ მსახურაძეს ძალიან დიდი მადლობა და მთელ ოჯახს და მთელ ამ დიდ უმაგრეს კომპანიას თქვენ ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ რო არ ყოფილიყავით თქვენ, ამას მთელი ჩემი ცხოვრება ვიტყვი, მე თბილისში სახლი არ მექნებოდა. დიდი მადლობა. ეხლა ვართ ესეთ პროცესში, ბინა შევეძინეთ მწვანე კარკასით, მაგრამ სახლს სჭირდება ძალიან ბევრი რამ. ჩვენ უკვე ვიყიდეთ რაღაცაები, სარემონტო მასალები, ლამინატი, კერამოგრანიტი. ეს ძალიან გათვიცნობიერებულია და იცის ეს ყველა. თავიდან ბოლომდე აწყობილი მაქვს რენდერი სახლის. ძირითადად შილვა კირკი და სახლის რენდერი. ჰაილაითერი. კარგი, მაცადა ხო? და მინდა რომ გაგიზიაროთ სახლის რემონტის პროცესი. თან შემდეგ ვიდეოში ვეცდები გაჩვენოთ სახლი როგორი იქნება დასრულებული, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ჩემი გემოვნებით არის გაკეთებული. რენდერი ერთმა და ჩემი წელებით არის გაკეთებული. არაჩვეულებრივმა გოგომ ამიწყო და აუცილებლად გაგიზიარებთ პროცესს. ეხლა რაღაცები უკვე ნაყიდი გვაქვს, მაგრამ სანამ მომავლოდ სად ვიყიდით, გაგიზიარებთ როგორი მასალები არის უფრო კარგი და ხარისხიანი. თუ რამე კითხვები გექნებათ, აუცილებლად მომწერეთ და ყველაფერზე გაგცემთ სახლის დათვალიერებინე. ძალიან ბედნიერი ვარ. არ მჯერა, მართლა არ მჯერა, რომ სახლი გვაქვს. ნელ-ნელა ყველაფერი გაკეთდება და იმ დასრულებულ ვიდეოსაც და რემონტოსაც გაჩვენებთ. წინასწარ მადლობა მოლოცვისთვის. ხალხო, მიყვარხართ! ეხლა დაგათვალიერებინებთ ჩემი სახლის დიზაინს და ყველა ოთახში როგორ ვაპირებ, რანაირად და რა სილამაზეები იქნება, იმას გაჩვენებთ. 1, 2, 3. ვაუ, რა სილამაზეა! ისე მომწონს, ერთი სული მაქვს, როდის დასრულდება. ნუ გადიხარ ამ დივანზე, კაცო, რა? მოდი გავიშვეთ, გავშტეთ, მამი. ეხლა ჩვენ ვხდებით სივრცეში, რასაც თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ წარმოიდგინეთ ზუსტად აი ეს ოთახი, ოთო იმხელა ხარ რომ ფარავ. აი ეს ოთახი არის მისაღები სივრცე. გონი. სამზარეულო სივრცე. ეს კი ხო არ შეგიწვა. ოთო, კაცს რა უნდა სამზარეულოში? უბრალოდ ქალს რა უნდა სამზარეულოში დარჩენ. ყველაზე ლამაზი ჩემი საძინებელია. ჩამოჯექი. რა ხარ, რა ჩამოჯექი, ჩამოჯექი. აი ესეთი იქნება ჩემი ულამაზესი საძინებელი. და წაგიყვანთ შემოსასვლელ სივრცეში. შემოდიხართ თუ არა, სახლში დაგხვდება ეს ულამაზესი სარკე, იმედია სწორედ ვაკეთებ ხაზს. და მეორე მხარეს აქეთ სწორედ მოტრიალდი. შემოხვალთ მისაღებ ოთახში, ეხლა რაც უკვე გაჩვენებთ, აი ამ სარკეში ესე დავდგები ხოლმე და გავიფერე, ოთო სარკეში ჩეხ. იდექ იკრიბით რომ სარკიდან გამოშვები. როგორ გაჩვენოთ, გაიციეთ. ვაპირებ, არ ვიცი რამდენად გამოვა და როგორ, მაგრამ ვაპირებ, რომ ტანსაცმლის კარადა იყოს შუშის და შეშენებული ესეთი თაროებით. მაგრამ გამოვა თუ არა, არ ვიცი. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეს არის ჩემი საყვარელი სივრცე სახლში. არა, ჩემი საყვარელი სივრცე არის აი ის, მივალ ეხლა. მივალ. აი ეს არის ჩემი საყვარელი სივრცე. ჩვენ ვარ? არა. აი აქ რასაც ხედავთ, მოპირდაპირე მხარეს ლოგინზე ვიტოვარ ეხლა. ეს იქნება საგრიმიოროსავით გაკეთებული, მე როგორც მსახიობს, მექნება საგრიმიორო, სადაც გავიკეთებ ხოლმე მაკიაჟებს და რაღაც სასწაულ ვიდეოებს. ესეც შემოსასვლელი სივრცე. აი აქ ჩამოვჯდები ხოლმე, რომ ფეხზე გავიხადო. ძალიან სექსი. მოიცა, მე შემოვალ სახლში რა. კაკუ კაკუ. მობრძანდით! ესეთი იქნება. შემოსასვლელი სივრცე. ესეც მეორე საძინებელი, რომელსაც თქვენ სტუმრები რომ მოყავთ, აი ეგ დაიძინეთ. რომელსაც კედელი უკვე მწვანე არ აქვს, უბრალოდ მწვანე დეტალებით არის. აქეთა მხარეს, როგორც ხედავთ, არის გარდირობის ვითომ სივრცე. ჩემი ნახატია. გაჩვენებთ გარდირობის სივრცეს. აი ესეთი იქნება. აქ არის საკმაოდ დიდი სივრცე და ამიტომ კარადა არ ჩაიგდმება არავითარ შემთხვევაში და ყველა ვარიანტში გარდირობის სივრცე გამოვა. და ბოლო, ესეც ვანა-ტუალეტი. არ ვიცი რამდენად აღქმადია ვიდეოში. იმედია მოგეწონათ. და იმედია ძალიან მალე დასრულებულ სახლსაც გაჩვენებთ. ეხლა ზემოდან ბოლოს ჩავთვებთ მთლიანი რენდერი, ოთო. აი ესეთი. და შეგვიძლია დავემშვიდობოთ ხალხს. მოიცა ის ფარბილი. მე გავდივარ კადრი. აი ესეთი იქნება. თქვენც ყველას გისურვებთ ყველა ნატრის ახდენას, ვისაც სახლი არ გაქვთ, სახლის ყიდვას და ყველაფერს საუკეთესოს. მრავალ კალანდას, ოთარას უყვარხართ. მთავარია თავი შემოგეჭიდეს. გაკოცეთ.